მოგეს ალმებით ჩემო მეგობრებო, ჩემი არხის სტუმრებო, ჩემი არხის გამომწერებო, თქვენ ყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა და თქვენთვის გაშლება წარმატების მომტანი, აი ეს დასტა წარმატების კეთილდღეობის, სიმდიდრის, ბარაქის, სიუხვის, გამარჯვების და გამარჯვების მომტანი ყოფილიყო ჩვენი დღევანდელი პროგნოზი, რომელიც რამდენიმე წამში გაჟღერდება აი ტაროსგან. ნახოთ ახლა. ნახოთ. როგორი ენერგეტიკული ველია თქვენს თავს? როგორი ენერგეტიკული ველის ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით? ტაროს გაშლა თქვენი კეთილდღეობისთვის. იშლება კარტი, რომელიც ამავე დროს ტაროს დანიშნულებასაც ითავსებს და თავისი მნიშვნელობაც აქვს, რა თქმა უნდა, თითოეულ არგანს. აბა ნახოთ, შევეკითხოთ ტაროს გაშლა თქვენი კეთილდღეობისთვის. ამ კეთილდღეობაში მოიაზრება კარიერული წარმატება, პირად ცხოვრებაში კეთილდღეობა, ორმხრივი სიყვარული, რომანტიკული ურთიერთობა, დაოჯახება, ბედნიერება, დაქორწინება, შვილის სკოლა, რაც შეიძლება ადამიანს აბედნიერებდეს, ყველაფერი, ხო? კეთილდღეობა ქვია მაგას. აბა ნახოთ, როგორ ხედავს კარტი თქვენს კეთილდღეობას. პირველი არკანი ამოვიდა, რვიანის მონეტები. მეორე არკანი ამოვიდა, ხუთიანის მონეტები. მესამე არკანი ამოვიდა, ექვსიანის თასები. და გეტყვით ახლავე, რვიანის მონეტები, ეს არის მატერიალური სამყარო, ფული, ფინანსები. საუბარია ფინანსებზე, თქვენი მონდომება, რომ უკეთესი პირობები შეიქმნათ, უკეთესი ცხოვრება შეიქმნათ და მცდელობა თქვენი დღის გზაზე. კაროლის ხმლები ჩანს და აქვე ტუზის ჯვარი ჩანს. წინააღმდეგობა პიროვნებისგან, აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით, საქმესთან დაკავშირებით, რაც მოხდება დღისით. დღისით. დღისით შეიძლება ეს იყოს ხელმძღვანელი სამსახურში, დაწესებულებაში. აბა ნახოთ, თქვენი ინტერესებით განვითარდება თუ უფროსის. იცით, ამ პიროვნების პარალელურად თქვენ გვერდში დგას, აი ნახეთ, კაროლის მონეტები. ანუ აი ის ენერგეტიკა, რაც ხელს უწყობს ფულის ეგრეგორის შემოდინებას, ფულის ენერგეტიკის განვითარებას, გაძლიერებას. ერთის მხრივ ეს პიროვნება დგას, მეორის მხრივ აი ეს ენერგია გიწყობთ ხელს და როგორ გითხრათ, გაძლიერებთ. აი ეს. და ნახეთ, საქმესთან დაკავშირებით სამყაროს თანადგომა. საუბრობთ, ესე იგი, რა კეთილდღეობა მოდის თქვენკენ, ხო? რა კეთილდღეობა? აბა ნახოთ, შემდეგ ვაგრძელებ. კეთილდღეობა მრავალნაირია. შემდეგ. ცხრიანის კვერთხები. ნუ გეშინიათ რაღაცა საქმესთან დაკავშირებით. ეს თქვენი დაწყებული საქმეა და თქვენვე უნდა მიიყვანოთ ბოლომდე. თქვენზე უკეთესად არავინ არ იცის, როგორ უნდა მიაღწიოთ აქ გამარჯვებას ამ საქმეში. აქ ამოვიდა ტუზის ხმლები. მართალია, არ არის ეს მსუბუქი გზა. არ არის. ეს არის დაძაბულობის გზა, ეს არის ფიქრიანი გზა. ამოვიდა რვიანის კვერთხები, დიდი წარმატება. დიდი წარმატება მოიჩქარეს თქვენკენ. რვიანის კვერთხები, რომელსაც აი ამ დიდ წარმატებას სჭირდება განვითარება. თუ არ განვითარებთ ამ წარმატებას, ის გაჩერდება, გაიყინება ერთ დონეზე, ჩაქრება, ასე ვთქვათ. გესმით?
დაუყოვნებლივ გამოჩნდება თუ არა ნიშნები, აი ამ რაღაცა წარმატების ტალღის შემოდინების, მაშინვე უნდა დაიწყოთ მთელი ძალისხმევით გააქტიურება. აი ნახეთ, 10-იანის კვერთხები. საქმეს უნდა მიაწვეთ. გამარჯვება თქვენს მხარეს არის. და ამ გამარჯვებასთან ძალიან ახლოს ხართ. რას მოგიტანთ ეს წარმატება? ნახოთ აბა. რას მოგიტანთ ეს წარმატება? ეს კეთილდღეობა. და ნახოთ. რას მოგიტანთ ეს წარმატება? წარმატება, რომელიც კეთილდღეობისთვის გინდათ ხო ესია? 4-იანის მონეტები. აქ ჩანს 4-იანის მონეტები. აი, ეს არის უკვე კეთილდღეობა, ფინანსური კეთილდღეობა. ფინანსური კეთილდღეობა და რამდენი ხანი გაგრძელდება ეს ფინანსური კეთილდღეობა? ნახეთ, ფინანსების არკანი, საქმიანი არკანი. კარიერული წარმატების არკანი ამოგივიდათ. ეს იქნება დიდი ხანი გაგრძელდება, ხანგრძლივი პერიოდი და მე გირჩევთ, რომ ყველანაირად იყოთ გონივრულად, რომ დიდხანს შეინარჩუნოთ აი ეს წარმატება. ეს წარმატება თქვენია, თქვენ გეკუთვნით. კეთილდღეობა, კეთილდღეობა. ვინ დგას თქვენს გვერდით, აბა როგორი ადამიანები დგანან თქვენს გვერდით, უფრო მეტად. თქვენს გვერდით როგორი ადამიანები დგანან? 7-იანის კვერთხები. 7-იანის კვერთხები ნიშნავს საქმიანი ადამიანი. საქმიანი, აბა ერთგულების კოეფიციენტი ამ ადამიანების როგორი იქნება? როგორია ერთგულება? 8-იანის თასები. 8-იანის თასები. აქ ყველა ადამიანი ერთგული არ არის, ვინც თქვენ გისმენთ, ვინც თქვენს გვერდით არის. აქ გადასახედია ურთიერთობები, 8-იანის თასები, აქ ჩანს ცოტა შური და ზურგშექცევა. 10-იანის თასები. 10-იანის თასები ოჯახში გამართლება, ოჯახის ბედნიერება ჩანს. და манипуляციის ზეგავლენის ქვეშ იმყოფებით. Ну, фактиурат თქვენ აზარტში ხართ შესული. Ай ам ძალიან ძალიან კარგი წამოწყების, ам წარმატებული საქმიანობის აზარტში. Ай ნახეთ. ეს არის კაროლის გული. А ცოტა არ იყოს აქ ჩანს თქვენი დიდი სიხარული. და აი ხიბლი, ბევრს არ ისმის ამ სიტყვის მნიშვნელობა. ხიბლი რა არის, რომ ეკითხებიან? ხიბლი არის ის, როცა თავში აუვარდება ადამიანს, წინე ვეღარ იყურება და ფიქრობს, რომ სულ ესე იქნება. ხო, აი აქ ჩანს თქვენი ხიბლი. ცოტა არ იყოს შეიძლება. მე მგონი უფრო ეს გაშლა მამაკაცებისთვის არის, თუ არ ვცდები. Ну, შეიძლება ქალისთვისაც იყოს, იმიტომ რომ აქ ჩანს უფრო ემოციური ქალბატონი, რომელიც ეტანება სიგარეტს, რომელიც ეტანება, ну, ეტანება რა, ზომიერად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უგან არიხებს, როცა სასმელია დაალევს და ასე შემდეგ. ვნახოთ ეხლა ამის პარალელურად, ეხლა რა ხდება პირად ცხოვრებაში, ხო? პირად საკითხებში რა ხდება? ფინანსურად აი ასეთი კეთილდღეობა მოდის. ტაროს გაშლა თქვენი კეთილდღეობისთვის, შესანიშნავი. ხო, მართლა დამავიწყდა ეხლა აქედან. და პროგრამა მინდა შევკრა თქვენთვის. თქვენთვის პროგრამა წარმატების მოსაზიდი. აი ესე. აი პროგრამა წარმატების მოსაზიდი შემოკარგო. აი ნახეთ, ესე გამოიყურება ეს თქვენი პროგრამა. დიდი ახა კარიერული წარმატება, ორი კაროლი, გამართლება, ოღონდ ძალისხმევით, შრომით, არ მოდუნდეთ საქმეს, წარმატებას აუწყეთ ფეხი იმისათვის, რომ შეინარჩუნოთ ეს წარმატება, ხო გესმით? აი ესეთი ლამაზუნა კარტია წარმატებისთვის მე შევარჩიე, როცა წარმატებაზე და ფინანსურ საკითხებზე ვსაუბრობ, აი ესეთი
მოოქროვილი, ასე ვთქვათ, მართლა კი არ არის მოოქროვილი, მაგრამ ესეთი კარტია. ესეთი შევარჩიე. Ну, წინავდეს. აი ესე უნდა წინავდეთ თქვენც. Да ეს არკანი, ეს 4 არკანი არის პროგრამა თქვენთვის, რომელიც იქნება ეწოდებული გზანკვლევი თქვენთვის, აი ამ წარმატების მისაღწევად. გაგიათვლით ეს პროგრამა. შეინახეთ, დასკრინეთ, შეინახეთ. Да, ესე იგი, ეს პროგრამა არის აი ამ საკითხთან დაკავშირებით. წარმატება კარიერაში, ფინანსების მოზიდვაში, სიუხვეში, ბარაკა. ვისაც უნდა ეს ფულის მოზიდვა. ეხლა ჩვენ ვნახოთ ამის პარალელურად რა ხდება პირად საკითხებში. როგორც წესი, როცა ადამიანს ფინანსურ საკითხებში უმართლებს, იჩაგრება ხოლმე პირადი სფერო. აბა ნახოთ, როგორ ხედავს კარტი თქვენს პირად საკითხებს, პირად სფეროს. რამდენად არის დაჩაგრული და უშოთ აი ამის ფონზე, ამ კარიერული წარმატების ფონზე. ნახოთ. პირადი სფერო. ცხრიანის მონეტები ჩანს, ცხრიანის გული ჩანს, ხუთიანის მონეტები ჩანს. Ну, упро доминиრებს ფინანსური საკითხები აქაც. აი ამ პირად საკითხებში. შეყარებული ჩანხართ თქვენ ამის პარალელურად, აი ამ თქვენი წარმატების პარალელურად. ოთხიანის გულები ჩანს, ჰარმონიული ურთიერთობა, კი ბატონო, ძალიან კარგი. კაროლის ჯვარი, კაროლის კვერთხები ჩანს. მამაკაცი, რომელიც არ იმყოფება თქვენთან ქორწინებაში, ეს უფრო როგორ გითხრათ, ქორწინებაში ნამყოფი მამაკაცია სხვასთან და თქვენთან ურთიერთობაში იმყოფება, როგორც საყვარელი მამაკაცი. კი ბატონო, ეხლა ნახოთ, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. ექვსიანის მონეტები. შუადღისას რა ხდება? შუადღისას ხდება კონფლიქტური სიტუაცია წარმოიქმნება შუადღისას. და თქვენს ურთიერთობას საფრთხე ემუქრება. ეს არის შვიდიანის კვერთხები, შვიდიანის კვერთხები, რომელიღაცა ხართ ენერგო ვამპირი ამ ურთიერთობაში. ენერგიების წამგლეჯი, რომელიღაცა ხართ ძლიერი, უფრო ძლიერი რომელიღაცა ხართ გესმით. აი რომელიც უფრო მეტად მომთხოვნია, თქვენ უფრო ანერვიულებთ იმას, თუ ის უფრო განერვიულებთ თქვენ. თუ ის უფრო განერვიულებთ თქვენ, მაშინ ის გამოდის ენერგო ვამპირი. თუ თქვენ ანერვიულებთ მას, მაშინ თქვენ გამოდიხართ ენერგო ვამპირი. Ну ეს თქვენ უნდა განსაზღვროთ. აი ეს არის ენერგეტიკული შეუთავსებლობა. აბა ნახოთ, ეს არის სამიანის მონეტები. სხვათა შორის ფინანსური მდგომარეობა ზეგავლენას ახდენს ამ ურთიერთობაზე. და შეიძლება ითქვას, რომ კლავს ფინანსური საკითხები თქვენს პირადი ცხოვრების სფეროს კლავს. ძალიან ნეგატიურად მოქმედებს. ამიტომაც დასაწყისშივე ვთქვი, რომ ან ერთში უნდა იყოთ ბედნიერი, ან მეორეში. ორივეში ბედნიერება ძალზე იშვიათია, ან და შეიძლება ცოტა ხანს გაგრძელდეს. ეს ორივე ენერგეტიკული არხი არის გვერდიგვერდ მეზობლად. თუ ერთი ვითარდება, მეორესგან იღებს ამ ენერგიას. თუ ეს ვითარდება, მაშინ აქედან იღებს ენერგიას, გესმით? თუ ფინანსური ენერგეტიკული არხი ვითარდება, მაშინ სექსუალური არხიდან იღებს ენერგიას, ხო გესმით? ამიტომაც არის, რომ თუ ადამიანი მაგალითად კარიერულად არის ძალიან წარმატებული, შემოსავლიანი და ბედნიერი, მაშინ ზარალდება მისი პირადი ცხოვრება, პირადი საკითხები. ეხლა თქვენ თვითონ უნდა პრიორიტეტულად უნდა დააყენოთ რა უფრო მნიშვნელოვანია თქვენთვის. თუ პირადი საკითხებია მნიშვნელოვანი, მაშინ უკან პლანზე უნდა გადაიყვანოთ აი ეს კარიერული თქვენი ინტერესი. მაგრამ თქვენ ამას არ იზამთ, იმიტომ რომ აწყობილია საქმე.
თქვენი საქმე არის აწყობილი. თქვენი პირადი ურთიერთობის გამო თქვენს კარიერულ საქმეს არ გააფუჭებთ. ეს არის ყველასთვის მნიშვნელოვანი. ხო, ნუ ერთადერთი რჩევა, აბა ვნახოთ რჩევა კარტისგან, გორია. უნდა მოახდინოთ დალაპარაკება, აი თქვენ ორ ადამიანს შორის უნდა მოხდეს მორიგება, დიალოგის გზით, ურთიერთ გაგების გზით, რაღაცნაირად უნდა შეუწყოთ ერთმანეთს ხასიათი. და ნუ მისცემთ საშუალებას აი ამ კარიერულ ინტერესს, რომ ჩააქროს აი ეს თქვენი რომანტიკული მხარე. მოდით კარიერას მიუჩინეთ თავისი ნიშა თქვენ ცხოვრებაში და თქვენს სიყვარულს და საზეყარულო ურთიერთობებს თავისი ადგილი, ხო? ერთმანეთთან ნუ იქნებ, გამიჩნეთ ერთმანეთისგან, იქნებ ასე მაინც ეშველოს თქვენს პირად საკითხებს. ხო, აი აქ ასეთი ინფორმაცია. ნუ აქედან პროგრამა შემიძლია ამოვარჩიო ასეთი პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით. პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით. იღბლიანობა, აბა ვნახოთ. ნახოთ, სამარკანს ამოვიღებ თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით. ცხრიანის კვერთხები ჩანს, ძალისხმევა ჩანს იმისათვის, რომ გაგრძელდეს ეს თქვენი ურთიერთობა. მამაკაცი ჩანს ნაწყენი, გაბრაზებული და სავარაუდოდ გასული ეხლა ამჯერა თქვენი ურთიერთობიდან. მოკლედ ასეა ჩემო კარგებო, აქ ისეთი, რა ვიცი, იღბლიანი არკანები და პროგრამა რა შევადგინო, რითი შევადგინო. Ну, აჰა, გებატონო, აი 10-იანის მონეტები. აბატონო, აი, აჰა, იყოს ესე. იყოს ესე. 10-იანის მონეტები, რომელიც მოიაზრება ერთად ყოფნასთან, ძალიან ტკბილ საუბრებთან, ურთიერთ გაგებასთან. თქვენ ის და ურთიერთ გაგება უმაღლეს დონეზე. აი ესეთი პროგრამა შევადგინეთ თქვენთვის. დასკრინეთ, შეინახეთ და იყოს ეს პროგრამა თქვენს პირად ურთიერთობაში გზამკვლევი და ხელი მოგემართოთ. რატომაც არ ახლა კარიერული წარმატების პარალელურად რომ იყოს თქვენი პირადი ცხოვრებას მოწესრიგებული, ცუდი არ იქნება, ხო ესეა? ეს თქვენზეა მაინც ყველაფერი დამოკიდებული და არა ტაროზე. მაინც უფრო თქვენ უნდა მოინდომოთ ამის ესე შეთავსება ამ ორი საკითხის. კიდევ გეუბნებით, გამიჩნეთ ერთმანეთისგან თქვენი კარიერული საქმიანობა და თქვენი ფინანსური პირადი ურთიერთობა. ერთმანეთში ნუაურეთ. რას ნიშნავს ახლა ერთმანეთში ნუაურეთ? რას გულისხმობ მე? მე გულისხმობ იმას, რომ ძალიან ნუაფრიალებთ აი ამ ფულს, გესმით? გაქვთ შემოსავალი თქვენთვის, ეროიტყვიან, მორიდებულად იყავით. მორიდებულად და ნუ აჩენთ, ნუ აფრიალებთ ამ ფულს. იყავით თქვენთვის მოყუჩებული, მადლიერება წარმოთქვით სამყაროს წინაშე, რომ ღმერთმა თქვენ ჩაგთვალათ იმ პიროვნებად, რომელსაც უნდა დაეხმაროს აი ესე და რომელსაც უნდა გაუხსნას ფართოდ ეს ფინანსური ენერგიების არხი, ხო? და ამისთვის მადლიერება უნდა წარმოთქვათ სამყაროს წინაშე. ხო, დანარჩენი იყო სამყარო მიწის თქვენ კიდევ უფრო მეტ მადლის სახით, რას მოავლენს და რას გაჩუქებთ და რითი გაგახარებთ. შეიძლება ეს იყოს პირადი ურთიერთობები, უფრო მეტად ბედნიერი შეიძლება ესეც იყოს. კარგით, შემოკარგებო, ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ, ტაროს არხის მიმართ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა, ვისაც მოგესურვებათ, დამირეკეთ ამ ნომერზე: 599 577 343. ვიმეორებ: 599 577 343. დამირეკეთ
დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ კარტი ტარო, რომელიც გნებავ თუ გინდათ ოშოძენ ტარო, თუ გინდათ ტარო რაიდერი, თუ გინდათ ჩვეულებრივი კარტი. თქვენსავე შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს, ინფორმაციას და ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.